მე როგორც მივხვდი, სიტყვა გენდერი საერთოდ არ გვჭირდება, მაგრამ გვაქვს ფიზიკურად. ისე ქალს და კაცს ნიშნავს და შეიძლება ვთქვათ მას შემდეგ, რაც თქვენ არ დაუჭერთ ხარ სამ კანონ პროექტს. მე არ მინდა ხო ისეთ რო კოლეგებს ვაზგანინო. მე ვთქვა, რომ თქვენ ხართ გენდერების და რაღაცების პროპაგანდისტები. კითხვა დავწერე. ხომ არავის არ ვაზგანინებ იმითი, რომ ბატონ ვახტანგს კითხავ. ხო, ვაზგანინებ იმ დროს სიტყვა პროპაგანდისტები არ მომწონს. არაკორექტული ხო არ იქნება? ამის შემდეგ ჩვენს კოლეგებს ხარს რომაც არ დაგვიჭერენ, გენდერების დამცველები ვეძახოთ. ხო, ეგებეთ პროპაგანდისტები ასევე. იმიტომ რა საჭირო არ არის ტერმინი იმას არ ნიშნავს, რასაც უნდა ნიშნავდეს, მაგრამ მაინც ცოლები კი ბატონო. პროპაგანდა სხვა რა არის აბა?